მოგესალმებით. ისეთ სხვადასხვა სამეცნიერო სფეროებში, როგორებიცაა პირველი რუსთველოლოგია, მეორე არეოპაგიტიკა, მესამე ქართული ენა ლაზარე, მეოთხე არიან ქართლი, მეხუთე ლათინური, ეტრუსკული ამბანური დამწერლობა, მეექვსე პალეოგრაფია დამწერლობათა მცოდნეობა, მეშვიდე კალენდარი, მერვე ფიზიკა, მეცხრე პირამიდები, მეათე საბრძოლო ხელოვნება რკენა, მეთერთმეტე მათემატიკა, მეთორმეტე ატომი მაგნიტური ველი, მეცამეტე კონსტანტინე გამსახურდიას შემოქმედება, მეთოთხმეტე მსოფლიო რენესანსი. არსებობს სრულიად ახალი მსოფლიო მნიშვნელობის აღმოჩენები და მიგნებები, იბადება მოსაზრება. ამ ვერსიებისა და ჰიპოთეზების ავტორი თვითნასწავლი მეცნიერი და მკვლევარი კახა ღლონტი მსოფლიოს საუკეთესო მეცნიერია. მადლობა ყურადღებისათვის.